28 თებერვალს სუპერლიგის ცენტრალური შეხვედრა გაიმართება. მეოთხე ტურში ერთმანეთს რუსთავის საკალათბურთო გუნდი რუსთავი და თბილისის დინამო დაუპირისპირდებიან. სუპერლიგის მეორე წრის მატჩს რუსთავის საკალათბურთო დარბაზი უმასპინძლებს. მატჩი 18 საათზე დაიწყება. ვეთამაშებით ლიდერს თბილისის დინამოს. დაძაბული თამაში იქნება, ვეცდებით რომ მაქსიმალურად დავდოთ ყველაფერი რომ თამაში ჩვენ სასარგებლოდ გადავწყვიტოთ. კიდევ ერთხელ მეორე ლიდერია, პრინციპული თამაში გვექნება და რა ვიცი ფიქრობთ რომ ჩვენი გუნდს შეძლებს იმის ზალა რომ ეს დინამო